Levlis Mamulshi Kartuli Kulturisa da Khelovnebisadmi Mizghneli Festivalis Dasqneti ghonizebebi imarteba. Dghes festivali ansambl Erisionis konsertit dasruldeba. Manamde ki maqurebeli folkloruli ansamblis Ialonis shemokmedebas gaechnoba. Tsarmodgenili ikneba Mikhail Tumanishvilis sakhalobis kinomsakhiobta teatri spektakli qualaferi namdulad iqo. Festivali romelis 29 iulis daiqo tsiritadat Evropashi mtskhovrebi kartveli emigrantebisvis aris ganqutsneli festivalshi rogorc munitsipaluri ise svadesva regionis sakhmtsipo teatrebi folkloruli da koreografiuli ansamblebi მიმდინარეობს ფესტივალის დასკვნითი კვირეული, რომლის ფარგლებშიც მაყურებლის წინას წარდგნენ ჩვენი ცნობილი ანსამბლები. აქვე დავამატებ იმას, რომ ეს არ არის მხოლოდ დედაქალაქში მოქმედი ანსამბლების და თეატრალური დასების მონაწილეობით გამართული ღონისძიებები, არამედ ეს ღონისძიებები მოიცავს საქართველოს მასშტაბით მოქმედი ჩვენი ხელოვანების ჩართულობას. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ფესტივალი იქნება ტრადიციული და მით უფრო მეტ ჩვენს თანამემამულეს მიეცემა შესაძლებლობა უფასოდ დაესწრონ აღნიშნულ ღონისძიებებს. ყველა ქართველისათვის უაღრესად ემოციურია ლევილის მამულში მოხვედრა. მით უმეტეს, როდესაც გეძლევა შესაძლებლობა, რომ შენი პროფესიით წარსდგე მონატრებული ქართველი მსმენელის წინაშე და არამხოლოდ ქართველი მსმენელის წინაშე, ცხადია, რომ ეს კიდევ მეტად ემოციურია. სპექტაკლით გვინდა გამოვეხმაუროთ იმ წარსულს და იმ იდეას მომავალში, რა იდეის გამოც თუნდაც ჩვენმა სახელმწიფო ფომ გადადგა ნაბიჯი, დაიბრუნა ყველაფერი და უბრუნებს ნელ-ნელა სიცოცხლეს იმ მიწაწყალს, სადაც მე ვფიქრობ, რომ ძალიან ისტორიული და მნიშვნელოვანი და პოლიტიკური, ასე ვთქვათ, სარჩული ედო აქ განხორციელებულ ყველა იმ ნაბიჯს, რა ნაბიჯსაც ქართველები დგავდნენ. ჩვენ საფრანგეთში არაერთი კონცერტი ჰქონია საფრანგეთის მიწაზე, მაგრამ საფრანგეთში ქართულ მიწაზე არა და ამას შემთხვევით ჰქონდა უდიდესი მნიშვნელობა, რომ მე ვიდექი დღეს ჩემს ქვეყანაში, ჩემს საქართველოში და იდგა ჩემი ქალაქი ქუთაისი.